Акимедм тауси я базанидан цყალი гадмоакцია. Зўстад, упростород цутши 62.5 литр цყალი йогуребода, та базана зўстад 8 цутши дайсала. Агат функцияс графикс, садас дарченили цყალი литрებში ихнева дроис функция та дроарис газмоли цутებში ам шонтховши. Ак цყалши мемгони зэтметя. Қола шонтховши меобне мено графики аагео. Ахла, расац намдюлат мацлеус ра информация сазнадюлат мацдис эс моцемули пирова арес ис, ром 8 цутши цყალი агара дарченили. როგორც რადგან წყალი გადაზომილი არის წესი დარიგით აქ როგორც ლიტრები, ლიტრებიში არ გადაზომილი და აქ წუთებია გადაზომილი წესი დარიგით 1 წერტილი უნდა იყოს 8 0, იმიტომ რომ 8 წუთი რომ გავიდა 0 ლიტრი წყალი იყო დარჩენილი. როგორც მეუბნებიან, ზუსტად 8 წუთი დაიწა. ახლა მეორე წერტილი უნდა ვიპოვო. მეორე წერტილი რომ ვიპოვო, შეიძლება ისეთი მარტივი საქმე არ იყოს რომ ავდგე და ზეპირად დავთვალო ეგ, ამიტომ მოდი ავდგები და ზეპირად არც დავთვლი. და მოდი გავაკეთოთ რაღაც გამოთვლა. ეს არის იგივე პიროვა, ზუსტად მეუბნებიან ახაც იმავეს. то мы делаем, ладно, раз наряд გავаналиზოთ რა ხდება. მოდი ავაგებ გრაფიკს. გრაფიკს არა, ცხრილს უпростоრად. ავაგებ ესეთ ცხრილს. აქეთ იყოს მოდი დრო, დრო წუთებში და აქეთ მოდი წყალს დავწერ და რომ ზომება ლიტრებში. ესე იგი, წყალი ლიტრებში. აი ასე. კარგი. ახლა ერთი რაღაცა რაც უნდა გავიაზროთ, ის არის რომ აქ წყალი randomi darcha ეგ უნდა დავწეროთ. randomi წყალია darchenyli. ამიტომ ახლა აქეთ მაქვს ნული წუთი, როცა საერთოდ არ არის დრო გასული. და 8 წუთი, როცა მთლიანად დაცლილი არის წყალი. ესე იგი, 8 წუთი როცა გაასული, 0 წყალი მაქვს დარჩენილი, 0 ლიტრი. მაგრამ მოდი, ამას ასე კი არ გამოვსახარო, აკ 0 მაქვს გამოსახარო საწყის რაოდენობას. ანუ აქაც x იყოს საწყისი რაოდენობა. გამოკლებული ცვლილების სისტრაფეზე, ანუ დელტა, მოდი, წყლის რაოდენობა საღმუშენო w ტი დელტა w გაყოფილი დელტა t-ზე, ეს არის ცვლილების სიჩქარე ეს გამრავლებული გასულ დროზე, ანუ t-ზე უბრალოდ დელტა t-ზე. ახლა რა გავაკეთე? საწყისი რაოდენობა მქონდა რაღაც და ამას თუმე გამოვაკლებ 8 წუთის განმავლობაში რა სიჩქარითაც იწლებოდა ეს წყალი მაგ ნამრავლს ანუ 8 წუთი განმავლობული დაცლი სიჩქარეზე მაქსიმედეს თუ გამოვაკლებ საწყის მნიშვნელობას ამან უნდა მომცეს წესიდანიქით ნული იმიტომ რომ ვიცი რომ 8 წუთის შემდეგ ნული ლიტრი დარჩა ახლა მოდი გავიდოთ საწყისი რა სუდრის ანუ აქედან ვადგენ რომ x ტოლი უნდა იყოს დელტა w გაყოფილი დელტა t-ზე ანუ წყლის ცვლილების სიჩქა წყლის შვლილება უprostoyit შეფარდებული დროის ცვლილებასთან გამრავლებული დელტა ტ-ზე, ხო? ანუ როგორც თვითონ აა დრო გასული დრო. ახლა ეს მოცემული მაქვს მე. დელტა, ანუ კი იყვირო მოდი შევკვეცოთ ეგრევე, მაგრამ თუ შეკვეცე მაშინ არ გაქვს დელტა W-ს მოცემული, ანუ წყალი როგორ შეიძლება არ გაქვს მოცემული. სამაგეეროთ თვითონ აი ეს, აი ეს წილადი რა არის? ეგ გაქვს მოცემული. მოცემული გაქვს, რომ 62.5 ლიტრი წუთში სიჩქარით იწლებოდა წყალი. ანუ სხვაგვარად რომ თქვათ, ეს რა იქნება? ეს იქნება. xy xy შემდეგ ამას უბრალოდ უბრალოდ ეს უდრის რას ეხლა ერთი რაღაცა უნდა გავითვალისწინოთ ეს ცვლილება ზოგადად არის უარყოფითი იმიტომ რომ უარყოფითად იცვლება ხო ანუ იკლებს რაოდენობა შესაბამისად უარყოფითი ცვლილება არის მაგრამ ამ შემთხვევაში მე მე მაინტერესებს უბრალოდ რიცხვითად რას უდრის ერთ რას უდრის xy ანუ რას უდრის საწყისი რაოდენობა ამიტომ მე შემეძლება უბრალოდ დავგდე და ეს ცვლილების ტიჩქარე ჩავწერო რას უდრის და გასულ დროზე გავამრავლო და მეცოდინება აი ეს რავოდენობა, მთლიანიას რავოდენობა, რამდენ ზყალწუტრის. შემიძლია მინუს ნიშნით დავწერო და ვქორომ x-ის ზუტრის მინუს ნიშნით ამას და მანქანა გიგულიცხებს რომ x არის ის რავოდენობა რა ზყალილს, რა რავოდენობის ზყალილს გავიდა უბრალოდ, იმიტომ რომ მინუს ნიშანი ექნება. ბოლოს მოდი დავწერ შეეოლებური და დავбить ნიშნით, ეს არის 62.5 ლიტრ ინ გაყופיლი წუთზე, იმიტომ რომ ლიტრი წუთში არის სიჩქარის ერთეული. ეს 62.5 ლიტრი წუთში სიჩქარით ითვლება და ეს უნდა გავამრავლო გასულ დროზე, რომელიც არის 8 წუთი. 8 წუთზე კარ რა ვიცი აქ ვიცი რომ წუთები შეიძლება იყეწება პირდაპირ იმიტომ რომ მაქვს ეს ნიშნულში ეს მრიცხველში და უბრალოდ რიცხვები უნდა გავამბრავლო ერთმანეთსა და როა რომ გავამბრავლო მე 62.5-ზე ეს რა იქნება 2.5 რომ გავამბრავლო 8-ზე ეს იქნება 20 და 60 რომ გავამბრავლო 8-ზე არის 490 ესე იგი ეს არის 500 500 ლიტრი ახლა ისე და ისე გავიმეორებ ეს რომ მე დამეწერა ეს რომ დამეწერა რომ არის -500 ლიტრი მაშინ უბრალოდ მეცოდინებოდა რომ x არის წყლის რაოდენობა რაც გავიდა ანუ მე აქ მაინტერესებს რა, მე აქ მაინტერესებს, უბრალოდ x-risi toli არის, ხო? ამიტომ შემიძლია დავწერო, აი, წვრილების სიჩქარე, ზოგადად წრლის გადინების სიჩქარე რიცხვითი მნიშვნელობა. გამრავლებული დროზე, ანუ 8 წუთზე, რამდენ ხანს შეიძლებაიც დაიცალა ეს კონტეინერი თუ რა შეიძლება იყოს წყალი? მომცემ სრულ წყლის რაოდენობას. მთავარია ეგ არის ამ შემთხვევაში. და რომ გავიგერო, ეს იგი 500 ლიტრი არის თურმე, 500 ლიტრი არის თურმე საწყისი რაოდენობა. და ამ სიჩქარით თუ დაცალე მართლა 8 წუთი დაგჭირდება იმისთვის. რომ 500 ლიტრი მიიყვანო 0 ლიტრამდე. და ეხლა მართლაც თუ შეamazonawsთ ამას, ანუ თუ თუ ჩავხედავ სვარჯიშოში. ესე იგი, რაც მივიღეთ, მოდი ჩავსვათ ეხლა აქ. ეს არის 500, ანუ თავიდან 500 ლიტრი ყოფილა თурმე და 8 წუთში დაიწადა. და ნახოთ. ნამდვილად სორი.